Fond Heritage-ის 2024 წლის ეკონომიკური თავისუფლების რეიტინგში საქართველოს შედეგები გაიუმჯობესა და მთავრობის კეთილ ინდიცირების მაჩვენებლით 38 ადგილი დაიკავა. საქართველო პირველად არის ევროპის საუკეთესო ოცეულში. Რეიტინგი ითვალისწინებს ისეთ ფაქტორებს, როგორიც არის ქრთამის, გამოძალვის, ნეპოტიზმის მფარველობის და გაფლანგვის სიმცირე. Თემაზე კომენტარი გააკეთა ეკონომიკის მინისტრმა ნინო არღვლიანი გვერდდება პირდაპირ ეთერში. Ქეთი, ეკონომიკის თავისუფლების ინდექსში საქართველოს დაწინაურება ვიცე-პრემიერ ლევან დავითაშვილისთვის მთავრობის ეფექტიანი მუშაობის შედეგია. ლევან დავითაშვილი გვეუბნება, რომ მთავრობის კეთილს ინდიცირების ინდექსი 12 ინდიკატორით ფასდება და საქართველოს 12-ვე მაჩვენებელში მაღალი მონაცემები ჰქონდა. მათ შორის არის კანონის უზენაესობა, ის რომ საქართველოში ბიზნესი, საქართველო ბიზნესის კეთების კუთხით თავისუფალია და ამ მხრივ შექმნილია კომფორტული პირობები ბიზნესისთვის. დავითაშვილი ამბობს, რომ ამაზე მხოლოდ Heritage-ის რეიტინგი არ საუბრობს, ამაზე სხვა გავლენიანი კვლევები და გავლენიანი ორგანიზაციები საუბრობენ. Heritage Foundation-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში საქართველო მორიგჯერზე დაწინაურდა. Დღეს უკვე მსოფლიოში 32 ადგილზე ვართ. Აღსანიშნავია, რომ ევროპის 22 ქვეყანაში ჩვენ ვართ 19 ადგილზე, მათ შორის ევროკავშირის 7 ქვეყანას უსწრებთ და კანდიდატ ქვეყნებს ყველას უსწრებთ. საქართველო ში ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის გაუმჯობესება გამოიწვია რამდენიმე ფაქტორმა. ეს არის მთავრობის კეთილს ინდიცირება, ამ მიმართულებითაც ფასდება, კანონის უზენაესობის მიმართულებით ფასდება ეს ინდექსი. ზოგადად 12 ინდიკატორია და ფაქტიურად ყველა მიმართულებით ჩვენ მნიშვნელოვანი გაუმჯობესება გვაქვს. საქართველო ერთ-ერთი მოწინავეა ვაჭრობის თავისუფლების კუთხით, ფინანსური თავისუფლების კუთხით მსოფლიოში საქართველო მეორე ადგილზეა. ეს მიუთითებს იმაზე, რომ საქართველოში ბიზნესის კეთების კუთხით თავისუფალი გარემოა, რაც ეკონომიკურ წინსვლას ხელს უწყობს. Ეს არის ჩვენი პოლიტიკაც იმისთვის, რომ ქვეყანაში ქონდეს ეკონომიკური ზრდა, სტაბილურობა, პროგნოზირებადობა. Მთავრობის კეთილს ინდიცირებლის მაჩვენებლით საქართველო 34 პოზიციით დაწინაურდა. რეიტინგი ითვალისწინებს ისეთ ფაქტორებს, როგორიცა მაგალითად ქთამი, გამოძავა, ნეპოტიზმი, მფარველობის და გაფლანგვის სივრცეები. Heritage-ის კვლევით დღეს საქართველოს მოწინავე პოზიციები აქვს, თუმცა უნდა ითქვას, რომ 2012 წლამდე იგივე კვლევაში საქართველოს არაკეთილს ინდიცირებული ქვეყნის სტატუსი ჰქონდა. Madlova, pirdapir eterši, Nino Arghulyani, saubrob.